turned as eerie as the corner of a pub half an hour after chucking out of time. You looked to be scowling or spitting, in silence, your eyelashes scratching at the lenses of your specs. I didn't know if you were joking or quoting, but no, you looked sincere. Coming back, you asked the big blue eyes unblinking. You say it really was half an hour after chucking out time, back in the days of smoky snobs and lock-ins and those gleaming green tiles in the toilet. The alternative, I had a bedsit, a box room, a mattress stuffed with seaweed. I accept the question to be very simple, gender pizza, or no smile at that point. Ребята, что-то, что вы видите, это не самое главное, это не самое главное, это не самое главное.
ახვედი. კი ორი ასო. ფუნტებისთვის ბალიშის ისვისო. პირველ რამდენიმე დღე დავში შენს ბუნკერში. თუ რამდენიმე კვირა იყო, რას არ გადავწვით აკადემიური სფერო და მანჩესტერულ ავერნეც ორგოლის დისკურს ჯოი დივიჟენს ეტრიგოლს იყო ორგაზმები და კამათები სამზარეულში ფუსფუსი და ეოპერაციების ზოგჯერ მე წარმოედგინა ტერდოულადაც. როცა გარეთ გასვლას მისკავდი, შენ სულ ერთი ნაბიჯი წინ მისწრებდი, შენი მოძრაობები სადაც ქართულ ნაბიჯსა და ნახტომ შორის იყო. Titus წინ მიიწევდი, მითითები სახანძრო გასასვლელებზე, ცალფე ხანტრეებზე, ტროტუარზე, დახვილ საფოსტო მარკებზე და სხვა ადგილმასზე. ართულება ჰქონდა მოყავს რო ქალაქის პარკებზე. სრულები დარწმუნებული ხარ, რომ რაც კი ასეთ პარკებში იქნებოდა, ყველაფერი პატიოსან მარტივი და წმიდა იყო. ამასობაში ქუჩაში მესმოდა როგორ უსვენდი, ქურიდან აწყავს გარკვეული ჩაიდანები და ვასკვნით რომ ეს ქარი რომელიც შენ სრულებში ასულაც, ჯიცულაც შენში დაქროდი. აბატია წინ გადავხდი თუ ჩამორჩი, მაგრამ ნოსტალგია ხო სინაზის სახეობა არა. მას სულუკი სინამდვილე მოჰყვა საბჭოდ და რაოცნავია მაშინაც კი როცა ერთად ვიყავით სულ შეგეძებდი. ზოგჯერ ამაღა გაიმართებოდი ხებში სინამდვილე და გოგის ქვეშ ვერ არეტეოდი ზოგჯერ ხერ ჩამოყრედი და თვითონ მთელი არსებობის საკუთარ სულს უკან დამავლიყავი. სულ დღეებში თვითონ ნაბლად ეცემოდა შენ თვალე გაძლებულს და თითქმის დაბრმავებულს გასროლი ფერი ვეკეთე სუნი ადგილად პირების ჰქონდა ჩაშარებული თვითონ სავესი მაქანიზმები გადირეჯოს ეს წინარამის დარგოლები პოზიციობრივებს დააბრალე რას არ ამეძახდი მანძლავდი რეაქტიტო ცხრებოდი თვითონ სამკაპი ჩაავრები ჩემს ყველაზე უმნიშვნელო სურათ შეცდომას და შვაზე გადამხსნელი იორი ნანაკლებები და მიხვიროდი რა შენ ფეხები იცი შენ ცხოვრების ერთად სისტემით არ ჯიბე უფრო მეტი გავს შარვალზე ვიდრე კეციკები ცხოვრებაში თუმცა მოგვიანებით იმავეძეს, როდესაც სავსე მთვარე ანათებდა, თუმცა დაიღარა ესეთი აკადემიური სიტყვებით, როგორიც არის მაგალითად აქსიომა ან შეინსპირება, მაინც მომეცი უფლება მოხვეული. შენ სხეული ბავშვის ასკავდა, თმას თითოს მოგეშვა, ამბიციები დათმო, ძვლები, მაგრამ მომეკალება დაიქნა ესეთი დისციპლინა აშკარად გასაუმჯობესებელი მასო. ჩვენ ქალაქში გავიკარგეთ, შანსსა და მისცი, მდინარეც კი გაგვიბოდა. და სწორედ იმ წამს გავიაზრეთ, ხომ იმიქია, რა ხაზას იმდა წამშობლად, რომ მხოლოდ ჩვენი ტკივით ფონს ვერ გავედოდით. ეს მოსალოდნელი საფრთხეები და ჩვენი მოსალოდნელი განშორება, არა, ამაზე არ ვფიქრობდი. ჩვენთვის ვასწრებდი, რომ ჩვენ ეს ჩვენი ნატურული ხიბლის ნაწილი იყო, ჩვენი მიწისქვეშა ცხოვრების ნაწილი, როგორ მინდა თავი შეიგავო. მაგრამ მერე ისევ ხაპაკივით გამოკეტავდი ჩვენს საუბრებს ვინტერეს, ერთ ჩაცინებით, სწორად მიიცებდი მოტივაციას და ამას არანაირი მნიშვნელობა არ ჰქონდა. მაინც აკრუკავი აი ამ წყაროსთან და ერთმანეთის სიახლოვისგან დაკარებული. მაგრამ მერე სადაც მისი მიერიდან ამოიზრდებოდი საკუთარ თავს ზურსუნა დასცინები ებერი მანჩესტერები ბარბაცები და შვაკის უჩვენები და მეც ერთი მანჩურის აგოტკით და რა შენი წინვარი იდეების ორიანტებით გამოიყვანე შენი ნაწყობიდან რა არის ადამიანი თუ არა სხვადასხვა განზრახვების ნაკრებიო დღეს კი ასეთი განზრახვაა უნდა დავალაგო ჩვენ მხოლოდ ლაქები ვართ და მეტი არაფერიო გამოაცხადებ და ბინაში დააწიროთ. აი რასტოებს თითქმის ყველა ჩვენგანი სურნას, ტყროს ან სურს. იდამბამდე ამოცნობილ კეთებია ესეთ სხვათანაირი ხეხავდი და აღიარებ იქაურობას, ქერსას უკითუგლით, ხმის ჩახლე ჩახლე ბრეროდი, როცა ლოგიდან ზოლთეთროს იღებდი, შიგადაში შეჩერდებოდი და აღმოსავლი ხოლმე. ან მიყვებოდი იმ დროზე, როცა ორი კვირით მიაქირავე მიჩა ბულგარელი რესპონსერების სკოლს და მათი ლოგიკის თეთრობის საზეიმო წინას და წავობილზე ჩამოსვლის წინაღამის ომიღაც კაცთან ერთად, რომელიც ქუჩაში შემთხვევით ბოსები, მხოლოდ იმიტომ რომ მას ლოგინებდა. ისეთი ძვინვარები დაღაგები ზოგჯერ მეგონა, რომ საერთოდ სულის მოსკოვას ცდილობდი. როცა ბინის დასუფთავებას მოჩეკოდი და ნათლის რაფაზე ცოცხალფა ანდრებს შემოდგარი თუ საერთოდ მიხარზე შეიძლება ოდეს მეითვასო ცოცხალია, შენ სულ ცნობი გერბებას იბრუნებდი. ყველაფერი ასეთ საკონკრეტო მაღაზიებში გაისინჯავდი, შენ საბოლოში და ჩამწდარიყო, ან ბერგებო და შენს უკანზე მოთხოვნებს. თუმცა კი შინად უკუმაგე ცოხობით ასესმელი, მაგრამ ასე მოგწონდა. და ერთ-ერთი ყველას იმ აბიჭოებს და ღორებს, ხონებას უს ინგლისური ლიტერატურის კურს დამთავრებულებს, რომელიც გაზეთებში რაღაცებს ჩაბმინე, ჟურნალისტი, სალაა ჟურნალისტი, სულ ბლოგებად იცავ. შენი რა არის მაისურიან წერებიან სტუდენტიდან დაწყებული, ეს რევოლუცია არ არის ისინი, ეს ბიზნესიაო. ბურჟუაზიის ნაშერები, ლეიზერებიან ტუტუცი შტემპატების, კერძო სკოლის მოსწავლეების შარდი. აი ასე იდეა, ორივე ჯგეში თითო წიგნი გეწყო, წონასწორობა ხომდა და რიცხვა. თითოდ სოციალური აზრებისთვის ხერხემალი ადარეგენტია, კონდუქტორი ჯოსი და შენი ნერვიული სიტყვების თითოეული მარცხის ტაქტში. ჩემი ქალბატონი სისხლი, როგორ შხამიანი სიძულვილია, შენი ბადარი არ ამიტო, ვერ ამიქნებოდა შენი ბადარი.
ზოგჯერ ისე დასაცხოვებოდი, რომ ჩვენი კონკრეტული ტრანსპორტის გარეშეც წავშენდა რამდენიმე სას ახლებდა. მაგრამ ჯი, ან არ ჩეკდება ის სადაც დაგუნდებით. როცა ბოლოს ჩვენი ვიქტორიანული პერიოდის პაპი პრაიდას კონტექსტში ერთ მაყოფილებელი გამი. როცინებოდა, როცა ერთხანს მივეერებოდი სიმპლის ამერაში. იმ ცარიელო დასავაგით ასე სადაც უხარი არასოდეს ეთოს ამდაშიც კი და სადაც ერთო ბიჯები და ისე სამსახები ჩვენს ფანტრის ლოგან, ჩვენი ფანტრის ლოგან გადაგული მინერვი ამოსატანი იყო. ეს სიმკუდროვე ვერჩინა, ბარსუკან და ოთოში და შვებას უწნოდით, რომ არის მეორე მხარის არის ხელით. იმათთან თავიანი ბიჯებების ზოლებში რომ დატოვებულა. ფანტრები და ვაშტარდებოდი დიდებულ შენობებს, რომელიც ცდილობდნენ კონკრეტი დაადგინა ჩვენი მუქი აგურის და წვიმის და დაკარგული მეცერების და ორთქლის ხალათი. მაცნე სათიბზო საფური გადაიქცა საგამოფენო ცენტრად. გადაღმა, უშის გადაღმა საკონცერტო დარბაზია მიხოლ კუთხეებით და სამამისურ ეკებით. მარჯვნის საცხოვრებელი კორპუსები სივრცის ბილატერულ არარსებობას ელეგანტურობით რომ მიიხარან. ხოდა მაშინ მიხარეჯი. ხოდა მიხარეჯი, როდის დარჩენ და გაუშინარება. მიხედ, უბრალოდ მე უფრო გამეტები გეძებდი. სიყვარული არ მიდაო, მიხარეჯიროდა, როცა გამომაგდე. სამბარასად ხანძარული ხარი, ყველაფერი დაძებული ქონდა, თმა, ხრები, ისეთი მომართული, თქოს სატყვასთან გამზადებული ნივთი ხარო. ადამიანები არ მიდაო, მიხარი. შენ კიდევ ადამიანი ხარ. კი ბატონო, კი პასუხი და სიეთანი სიამაყე. ჩავავარდი, შეგიძლია თქვენი ქალაქის სრული სულ შემთთვის დაიკავოთ. მეორე ჯერზეთი მითხარი, ძველი ნაცნობები და მორჩენილი და ეკლებს მიშორებით. რა დამთხევაა მეთქი მიპასუხები კიდო ჩემსაც მიშორებით. მაგრამ თითქმის ყოველ საღამოს მაინც მოვიკავდით ერთმანეთს და მთელი ამბე ლაპარაკობთ. და ისე გაცხოვებებით, რომ შესვენების ნაცვლად დაიწყეს პაპი და მოპარალლურის კათხაში შარდაქი ხოლმე, ან ბელაპარაკ სარწველი სანამ ბებეშე გაცემინეს და ან შეთვის თუთუ სიხოვიდან კიდე გაგიჟებულ ლაპარაკობდი თეორიებზე, ჩაიდნებზე, სამფასხოვებული მითებზე და ათასხვა სისულელეზე. შენ ჯერ კიდევ წინააღმდეგ, ჩვენ ჯერ კიდევ წინააღმდეგობას უწევთ და არა მხოლოდ ერთმანეთს. შიგადაში შენთვის რაღაცები გაუქონდა ხალხსხელი ქალაქის ფარგებით. ყველისა და კიპის სენდვიჩი, რეზინის სათათმანები, კორების რომანი. ჩემ სამოსახლოში ასეთი იყო შენი იდეალური სურათი. კითხვები ჯი. რადგან როცა ბოლოს და ბოლოს და სასწრები ხოლმე წიგნი და იქ მოთხრობილი ამის სუმერებისგან ცხვირი კითხდოდა. თუმცა სულ უფრო ხშირად, როცა გაკითხავდით, არავინ დახურული ხდებოდა და კაცებმა სრული სარაციების შუბე იდგა. ან კიდევ ხალავარი მუსიკა ისმოდა. ჩემთვის ფიქრობდი ალბათ კიდევ ერთი მორიგი ერთკვირიანი გატაცებაა მეთქი. ტელეფონს არ პასუხობდი. მაშინ რაიტოში მიგდებდი და მარტო ბიჯეთი ჩვენ სიკვიოს ოთახში. ფიქრობდი ნეტავ, მანამ ხომ არ ვიცვით ადამიანები, ქონს სანამ ჩვენთვის სასურველს არ ვიყოვით მეთქი. მაგრამ ვიცოდი, რომ საკუთარი ბედი ყოფით და სადარდებლად და სულსაში გახლართვა აგინდოდა. საკუთარი თავი უნდა ამოვიგვიჯა, საკუთარი გაუცხოება ამასაც გეტარებინა. ბედისმიერ ეპოქაში შეუსაბამოდ უნდა დარჩენილი ხარ. ბოლოს ავიორ ქვეყნიდან გაქცეულთან, ბერლინში, თავისუფალ უნივერსიტეტში მკვლევარის ადგილი მოუტოვებია. მაღალი და გამოკვეთილი მატერიალი ქალების ქვეყანა. ნამდვილი დიდებული ხაოტიყოლება გასაზარჯვით. წარმოედგინე მიხურებულ ქუჩებს, წარმოგიდგინე მიხურებულ ქუჩებში, გერმანულ ბარებში, როგორ ეწერის სიგარეთს. ხედავდი, როგორ არხელი და ბერლინის მეტროს მომქანცველი რიტმი და ეზოში კაჭკაჭები, ჟამის მდინარეები, შენობები, რომელთაც თითქოს მხოლოდ გაკვეთი აკავებს და შენი გარფოსტიდან გადმოწვეთებული მდობრი. და ბოლოს დავინახე, როგორ გისწორებს მას აღმოსავლეთის ქარი, რომელსაც აღმოსავლეთის მტვერი და ზამთარი მოაქვს თან და ენი გამოუთმელი სასოწარკვეთო, როგორც ნაგვის ნაკაპი, რომელიც გვიაბის გასწვრივ და აქვს მატარების შემოსვლამდე. სულ ცოტა ხანში კირხნების ნახატები საფოსტო ბარათი გამომიგზავნე ზედ დაწერილი მოწვევით. შენი დემონების შესაფერისი ნახატი იყო. არ ბოლოს კივის აივნების ქვეშ დავსეირნობი, მატარებაში ასვალ ჩამსვლელ შვერს. არა მოიდუნდა ფიფუშაიონებში, საისადა მოიკონში, არამედ შარლოტენბურგის პატარა ქუჩებში, რაიონში, სადაც ბევრი უსტუმრო გალერეა და მუდიდან გადასული სალონია, სადაც ასაკ შეპარული ბურჟუაზია ნელი და ძნელი ნაბიჯით ზომავს დაკარგულ აღწრეულებს. ძველი საიუველირო მაღაზიის განათება მიგვიზიდა და სავოის ფარში შეგჭრიდა, ძველებული თითქმის და ოქროვილი ქვისთვის რომ მოგვეკა თვალი, რომელიც ძველ სამეფოებს ჰგავდა. ამ კანტში ასეზე დავხეთიალებით. მიქაურის მოხეშავებაში ჩავზეული ვარ. ეს უბრალოდ ისტორია კი არა, მუხტაროვაო, შენ სული მეორებ. მაგრამ ეს ცოცხალი ინსტალაცია ასე იმოდა დამთავრდებოდა. ბერლინის ჩამოღებულ ნაიპერებში, ბაერებში წამიყვანეს, სადაც ვისულტავდი ტატუებიანი კაცების ზეებს, გახმებული ჯისები, რომელსაც და წინ მოკლედ ოკანტს და ძველოდ უნდა შეკრეჭებით მაქონდათ. შენ რო გვიდე და შენ სტაფების სახეთად გამომადგებოდაო. კინაო დასაკონცილებლად გავიქეცით, სიცოცხლე გავიკავებით, თავდაპირველი ველი, თან ფართო ქუჩებს, საკითხავ ტიპის სიმღერას უწვდით, რაც შეიძლება ბაზალტი ლოტერიანიას.
და როგორც სამსეიტავე სიმღერა გამოსახულავ ვიაბებით და ოქუჩებში ნოტები მხოლოდ აღშიშვლებული ხეები და რამდენიმე უკანასკნელი კოტვით იყო აღნიშნული. და აი თუნდაც ვფიქრობდი რომ მთელი ჩემი ცხოვრება იყო ერთი სიმღერის ძიება ხომ გესმის იმ შესაძლებელი სიმღერის რომელიც ან შემიფიქრები და უნდა გამოგეწურა ან კიდევსვისგან ასვლა არაო არავარ დაწმებული უბრალოდ აინშტაინ შტატში სტიქიაში იყავ, სახეზე გადაკობლეთ კილი რიმილით, შემდეგ შემდეგ მოგდავობა გამუდმებით ახალ კავშირებს აღამდებ, უნთა გუნდ, ეროტიზებული წინააღობა, მთელ ქალაქის წყაროსთა, დიდებ მოსაუზმეებს იწყობი, ორი კვერცხი, და რასაც შავთავებ და სამხელ სიგარეთს აყოლებდი. და თავდავიწყებით გადაეშვი საუკუნოვან სეკონდ-ჰენდ მაღაზიებში. ერთ დღეს 1920-იან წლების რეზბოსებივით როზორიან პირჯაში გამოწყობილი გამოხვედი იქიდან. შენ გახორი თამბაკოკი თამბაკოკი მუსიკი ეჭია. მეორე დღეს პანკივი ჩაცმული გამოეხედე, ჭარბი პანი ქურთულითა და კონკური მოგრებ და ბოლოტი. მერე 17 ინგლისის ქუჩაზე მიდისიდან ზურმანეთს ბაზობა. რასალი კოვიდი წიგნს არადას მიწყის თავსახურე სახეთეს, საპარს ჯარგესაც კი. როე ვეთიშეს ლაიცინის გამოცემას, კინძის თავებს, საუკუნეების ბიზნეს, შიშონ ფოტოებს, მაი გოც, ამოხდა ერთხელ. ამან გაპარეკეთ, იქონოს ქუჩები იმ დროსო. მაგრამ სინაგოგაში ნახდებოდა, მიუხედავად იმისა, რომ შენს აკადემიურ კვლევაში წინ მიწევდი, და ასე ამბობდი, შენმა სულმა ხერხემალი პოვაო, მეორე ჯიმი, აშკარად გზასაც და თითქოს ბერლინის აჩქარებულმა უფრო საშიშმარი კვლევა ჩაკითხია. ერთხელ ბოლეგანში ერთწეულებაზე წავედით, ხუთი ბიჭი იყო, უკანონო ბროდებოდი თუში ასე იმიტომიცვამდი განწირულ და რასაც ეკოტინებოდი თითქოს საკუთარ მადას მისდევდი, ცდილობდი საკუთარ თავს დასწრებოდი ან გახცევოდი საკუთარ სულს სამუდამოდ. შენ პირველ სართულზე დამაგებული ფინის შესასვლელში ოუბი უკვე მეტაფორა აღარ იყო. მიკრონიშანი გამხდება და ვირთხის აწამალო შესახებ. ხოლში უნდა ციოდა და შემაწუხებელი სული იქნა. კეთილი იყო შენ მომბძანება სახლიდან შენ სახლშიო, მიხარი პირველ დღეს, ამაჟიჟოლად. უფრო უფრო მეცეწეოდი, განშლებით ეწინააღმდეგებოდი იმას, რასაც გეზონ ფაისტაში ზღუსვეძახდი, რომელიც ევროპაში სულ უფრო იკრებდა ფერს და წერებს შენობებს გარეთ, ან ეზოს ტუალეტის ხელა კარგოში მიერეხებოდა. კიდევ ერთი რაღაცა გვაჩნია, ცემინება სადაც მანქარი აღარ აცემინებდი, მიუხედავად იმისა, რომ ეს ადგილი დიდი სუფთავით არ გამოირჩეოდა. ერთმანეს ერთი უბრალო კიდეები ყოლად მეტროს ვიდის ქვეშ, ესკალატე კიდის კიდევ შეიძლება გაზომომითარი. ეგი დავამატე და საათრო გასაშორებით მეთქე, ისე შემოხედე მაშინ. ინტიმურად გაუგებრებული იყავი თუ მოგონებებისგან წამოსულმა ამბავმა გაკაკვირვა. იწამს რომ მოვაშტე ეს ბნობა, იქაურებები დამიძახენ ბაჩ, სისულელო და კარზე ჩამოტარებული ძიმეთანის უკან გაუშინარდი. მერე შემოქმედი. ბარში ამურული ბიჭები ჯგუფი პრიალებდა, იქვე ხავერნის და ტვილის ნასაცმელში. გაჯანდა და აცვიათო წამოიძახე შენ ხმამაყა. ეგრევე შემოგეხვივნენ, ეთამაშებოდნენ, თავად არტისტულობას ხალხს უსვამდნენ, ერთ-ერთმა დაიძახა სულიდო და ეგეთი ახირებული მუზამყოლოდა და შენ სახხები თამაში, სანამ ისინი ერთმანეთს თავად 8 კილომეტრი შორიდებდნენ, მაგრამ ყოველ ჯერზე შენ ჯობრიდი, სანამ არ მოგეცდა, როგორ ბენასე ჩრდილოელი კომბიოა და შენ როცა ძალიან მოგრეს და ამ მდიდარი ბიჭების შოული ხუმრობები, საკუთარ თავთან შეჯიბრის სიგარის მოწევაში, ბოლოს და ბოლოს შენ ჩავავლე კავში, კაცენ გამაქანე, სადაც სულ ყველა სანთელი ჩავალდე, მე მოუტრიალ და ამა და დაუღიერთ ეს სივერ. გარეთ ჯერ კიდევ ასახსახებულმა კიდეზე რამაშერე, შენი გამგვირავი გურჯი თვალები, ბარის ნაჯობის შეევალდა. თითები მაგარ მოუჭირე მაჯაზე, მაგრამ პლუს კი არ ვიზომავდი, თითქოს ცდილობდი შეიჩერებინა. სხვათა შორის, გამოსცემი კაპუჭებო კბილებს შორის, სახანძრო კიბეებით აღთოვარი და დიდი ხანია ჩავარნაცვლე კაპუჭებული ნეონის ნატურებით. ეს ქალაქი სავსეა ჩამქარი აბრებით, ეს მოკდაობის ანბანიაო, ტვიდა სიმერეში, ხიდის ქვეშ გაუშინარდა. ჩემი მუსიკის ბოლო დღეს ცივად ვექცეოდით ერთმანეთს. სიჩუმე ისეთი უხერხული იყო, როგორც კლასიკური მუსიკის კონცერტის ნაწილებს შორის ჩამოწვევა ხოლმე დარბაზში. აეროპორტისკენ მიმავა ნაკარებელში, როცა მასივები ჩვენ შორის განსხვავებაზე ალაპარაკდი. უცებ ერთ-ერთ გაჩერებაზე აღთოვანი მამულაში მწვანე კადრები მოგვეკეთე, დიდი კედელი, რომელიც ჩვენ შინაურ რაიტოს ფაქტს მოგონებდა. თუმცა ძველი განსხვავება ისევე სწრაფად დაგიბრუნდა. ცდილობდი მიუხედავად ჩემი მცდელობებისა, ჩემთვის მარებში არ შემოგვიხედა და მითხარი. როცა შენი სამყარო ფართობდება, ეს მხოლოდ იმას ნიშნავს, რომ კიდევ უფრო მეტი კარის და კარიჩის განცდა იწევს. აეროპორტში ერთმანეთს ჩავეხუტეთ, მაგრამ ისეთი გზობა მქონდა თითქოს მამოწყებით. ფერზე თუ ვაჭრ კიდევ შეხვეცი თუ არა. რამდენიმე თუ შემდეგ შევიტყვე, რომ უფრო აღმოსავლეთი გადაბარგებულ ხარ. ხდები იმისთვის, რომ შენი გული უფრო
ერევან თუ მოღალატე ფატალეთან დაგეთო თუცა ვიცოდი მარტის კურია ასაკვა ხალბატონებთან ერთად შეკრებით ანგრეულ ტროტუარზე სეირნობაც გაგადებიერებდა იქეთი შენ მოხეთი არის სულისთვის ადგილი იყო ეტენ შენ დიდი მოგრიალე თვალებისთვისაც ყველაფრის ანახვაზე რომ აღლა იქნები ან ხოლმე ან იქნება შემდეგაც ბერლინის მკვდარი ასოები ბოლომდე ჩაიწერე ახლა სხვა ეპოქების სხვა ანგარის ან მოკლავი ნიშნების საძებნელად გაეშურე ხომ ახლა ამაზე გამახსენდა შენთვის არ გითხავს ჩვენი პაპის ნიომის ამბიდან ასო აქა და ძალიან თუ ამას უდებს რომ ამოაბა პაპი ისე ღია ისე მუშაობს ჯი ჩვენ ამ საუბარს ბოლოში საუბრის ბოლოში ვერასოდეს გავალთ არა მაინც დაიცი ახლა ხელთან ახლა სხვების საერთოდების გარდა სხვა სიტყვებით რომ თქვა უბრალოდ უნდა განმარტოთ ცხოვრება როგორც ცხოვრება როგორც ცხოვრება როგორც ყველა დანარჩენმა ახლა უბრალოდ მძარები ვიცხოვროთ და ასე პასუხსაცი დრო არასოდეს იარსებებს ჯი თუ წარსულს არ ჩავთვლით რაც იმას ნიშნავს შენ თუ ხავს დაარჩე მოდი მე ჯიმას გავაკეთე და კიდე მე ჩაიდანს დავატან შენ კიდე არ გაჩერდე მახსოვს ბავშვობაში ნახე ინგლისური ფილმი. იქ ახალგაზრდა ლედი იზრდებოდა სოფელში და მას აღზრდილი ასწავლიდა, რომ ახალგაზრდა ქალიშვილმა არ უნდა გამოიყენოს ისეთი სიტყვები, როგორიცაა კაბეჭი, ღორი და ასე შემდეგ. და კიდევ იყო სხვადასხვა აღძრული სხვა თანამედროვე ქალიშვილებს და უფრო დედისგენობა აღარგებული ალბათ როგორც ჩვენთან ის ინგლისელი ქალიშვილებს და თუ ქართველი ქალიშვილებს ეს საფრთხე სოფლის ქალიშვილებს დედისგენები ქალიშვილებს და ქალიშვილებს არ დევიტო ის დევიტო ფალაში შემდეგი შეკითხვა. აი ეს იყო მე-19 საუკუნე ვარ 21-ში. ორ საუკუნეში ეს შეიცვალა პირობები, რომ უკვე ნებისმიერი ლექსიკა არის დაშვებული და თქვენ როგორ ვფიქრობთ, როგორც მწერალმა უნდა რაც ყოფა ცხოვრებით პიროვნებში გესმით ის ფოტოგრაფულად უნდა აღწეროთ თქვენს ნაშრომში, თუ მოუწოდოთ კითხვას ლამაზი ლექსიკისათვის და ლამაზი ცხოვრებისათვის. I think I write in two directions, or at least two directions. One aspires to poetry, to poetic language, and the other direction is very much towards street language, everyday language, and the collision of the two is what makes my work interesting. Also, poetry is full of swear words, but swear words can be poetic as well, so that all these directions pull in with the same force. It's also about the sound as well as the obvious meaning. I mean, this is one story of 55 short stories that I've written now, but I think it exemplifies a lot of things that I write about displacement, living somewhere else, living in a different language. So it's not just about everyday chaos. This character actually goes to live in a different country, which is something most of my work looks at. How does living in a different language affect your own language, your own character, your own culture? So in that respect, I see myself much more as a European writer than as a British or English writer. But I should say that when I've been invited by the British Council, I've lived in Poland, Germany, Croatia, and Britain there. So the challenge for me is how can you live in a language that's not your first language, but still write in your first language while actually speaking another language, because I speak German, speak Polish. And this is also another challenge in terms of composition. I think in all my short stories you'll find this tension between different languages, different cultures, different countries. That's one of the main animating forces, I think, of my short stories. The one I read for you has a very particularly English beginning because it's set in the northern part of England where I grew up. And but then she emigrates to Berlin, so that takes off. But I think the English opening because of the British Council, because of that as well. Three Georgian stories that I wrote. The first story was about Nikol Ismailishvili. I went
on a trip to Ezani 2008. So, and I watched a Georgian film about Gershwin, and I wrote a story inspired by that. And two other stories, one set in Kaheti, and one inspired by Galatia and Tabitha, called The Soul is Missing Fairy Tales, which is taken a line from one of his poems.